ბატონებოდა ქალბატონებო ყველა სალა საღამო მშვიდობისა, ბედნიერი ვარ რომ ვარ თქვენთან ერთად და რატომ ვარ ორმაგად ბედნიერი, ჩვენი გვარის, ჩვენი უდიდესი გვარის, მათ ლამეტან ეხა ძალიან დიდი გვარი არ ვართ ჩვენ, მაგრამ რაც ვართ მეჩა ქევართ მაგრები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო და აი ამ გვარის საოცარი წარმომადგენელი არაჩვეულებრივ პიროვნება, ფანტასტიკური პოეტი, მწერალი, აი ესე ვიტყოდით შემოძვირფასებო, მომღერალიც უკვე აგერ და შედეგით სახეზეა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უბრალოდ აი ძალიან მაგარი ადამიანი, ჩვენი მეგვარე, ჩემი მეგვარე, რამიშვილების სიამაყე, ბაჩო რამიშვილი ჩვენს ეთერში. რავა ხარძავა, გაუმარჯოს, გამარჯობა ლაშა, მოგესალმები, მივესალმები მსმენელს. კარგად, კარგად, განწყობაზე როგორ ვიქნები ხა თქვენ და სტუდიაში? ძალიან კარგი, რომ კარგად ხარ. საოცარ არაჩვეულებრივი, მე სხვათაშორის ვიცოდი რომ ნათესავი იყო შენ, თურმე დედიკო ყოფილა. ულამაზეს ქალბატონ ირინასაც მივესალმები ძალიან დიდი თავმდაბლობით და ძალიან დიდი პატივისცემით. ჩემო ბატონო, მითხარი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი რომ ჩვენთან ერთად ხარ. მითხარი ჩემო ბაჩო, მე ვიცი რომ გვარმა არ მოგცა შენ მოსვენება ჯიშმაჯილაგმა მოდგმამონახარებამ და მე ვიცი რომ აი ზუსტად გვარმა აგამღერა, ალბათ დედიკოს დახმარებით, და რაც ყველაზე მთავარია, გვარმა მოგცა ის პირველი ალბათ ეს ტრამპლინი, რომელსაც მწერლისკენ და პოეტისკენ მისწრაფება ჰქვია. როგორ დაიწყო ყველაფერი, აი როგორ შეიქმნა და როგორ ჩამოყალიბდა, ფაქტურად შეიძლება ითქვას, როგორ დაიწყო ბაჩო რამიშვილმა, როგორ შემოქმედმა წინსვლა? მოკლედ დავიწყებდი და გავიხსენებდი იმ პერიოდს, როდესაც მე და ირა ყოველთვის ერთად მომღეროდით ბავშვობიდან ერთობლივად. თუმცა მე დღემდე არ ვთვლი ჩემთვის რომ მე ვარ მომღერალი, არც ამის ამბიცია არ გამაჩნია. შემოქმედი ხო ხარ? გასულ შემოქმედი ვარ, მწერალი ვარ, პოეტი ვარ. ეს ჩემი შემოქმედებაც აგერ სახეზია ცრემლების 64-ში, რომელიც კრებული გამოვეცი და სხვათაშორის ყველას გირჩევთ ჩემო ძვირფასებო, აი კრებული, რომელიც ნამდვილად ძალიან დიდი ბედნიერებით იქნებით გამშვალული, თუ კი იხილავთ ამ არაჩვეულებრივ ქმნილებას და ბაჭო რამიშვილის ხელთქმნილ ფანტასტიკურ წიგნსაც თუ შეიძენთ. და მოკლედ ესეთი მოგრძალებული წიგნი გამოვეცი, თუმცა მე ვაგრძელებ კიდევ წერას. რაც შეეხება სიმღერას, სიმღერას და ყოველთვის ახლოს ვიყავი ჩემო ლაშა, მოგეხსენებათ რომ ხელოვნება ერთ-ერთი ნაწილია სიმღერაც და შესაბამისად მე წლებია მღერი. უბრალოდ ესე მამაღლა არასოდეს არ გამიკეთებია ეს განცხადება რომ სიმღერები ჩამეწერა რადიოში დამეტრიალა, თუმცა მე მოხდა ისე რომ რაღაცა საკუთარი ნიშა ვიპოვე და მე ამ ჩემ პოეზიასთან რაც ახლოს შეიძლება და ყოფილიყო ის მუსიკალური მხარე, ის დავაკავშირე და რაღაცა გამო და არ ვიცი ხა, მე ვფიქრობ რომ ადამიანებს მოწონთ, თუმცა პირველ რიგში მე ძალიან მომწონს რასაც ვაკეთებ და მე ამით ბედნიერი ვარ, როდესაც სხვა ადამიანსაც მოწონს და სხვა წმაყოფილია. მოკლედ ორმაგი სიამოვნება მეტის ამ ამბავში რა. სხვათაშორის მე შენი პირველი ნაწარმი რო მოვისმინე, ხო საკმაოდ ისეთი შტაბეშდილება დამჩა რომ ამ კაც გვარიდან გამომდინარე არა აქ სიმღერა, ალბათ გენში აქვს, ალბათ მშობლებისგან, ალბათ ღმერთისგან მოძებული ნიჭია. მაგრამ მეორე მესამე ნაწარმი რომ მოვისმინე უკვე იმ ხარისხზე იყო აყვანილი, რა ხარისხსაც ქართველი მსმენელი და მაყურებელი ძალიან პრეტენზიულად უყურებს ხოლმე და ძალიან მაღალ ხარისხზე, რომელმაც აი აგერ ოქროს ტალღაზეც კი შედეგი მოიპოვა. ჩემო ბატონო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე მითხარი ახლა სად შეიძლება აი ამ საოცარი ფანტასტიკური ქმნილების შეძენა? მოკლედ ამ ციკლთან დაკავშირებით ვიტყოდი ესე რომ მე მარტში გავაცილე მარტი როგორც ტრადიციულად და გამოვეცით რაღაცა მინიმალური რაოდენობა, ის რაოდენობა რაც იმ ადამიანებს დააკმაყოფილებდა, თუმცა დამჩა ნაშტი რაც თქვენთან მოვიტანე საჩუქრად. ეხლა ისე დაიწყება, ანუ უფრო მეტი რაოდენობის დაბეჭდვა და გაიწყება გაყიდვებიც, რა თქმა უნდა. ხა მე არ მინდა მაღაზიების სახელი დავასახელო ამ ეტაპზე, რომელ მაღაზიებს იქნება, რა თქმა უნდა რეკლამა გამოგვიდა, თუმცა ვისაც მოგწონთ ბაჩო რამიშვილი Facebook გვერდი არსებობს, შემომიერთდით და იქ აუცილებლად ყველა სიახლეს დავდებ აუცილებლად. თუ სა და როგორ? კეთილი და პატიოსანი. ქაბდნო ირა, მე ვიცი რომ ლომის წილი გაქვთ თქვენ ბაჩოს წინსვლაში და ბაჩოს აი ესეთი ტრამპლინის სახით მაღლა შემოქმედებითად ბრენაში ძნელი იყო ეს ყველაფერი, თუ ალბათ ცხოვრების მეგზურია სიმღერაც და ლექსით თქვენს ოჯახში? იცით რა, ბავშვობიდან რაღაცა ესეთი თვითონ იყო აქტიური, ძალიან ძალიან აქტიური იყო და აქედან გამომდინარე რასაც თავაზობდი ისე იღებდა როგორც უნდა მიიღო.
და აქედან გამომდინარე რაღაც შედეგები დაძლევთ. ანუ როგორც დედა მე ხავერ დავიწყებ მის ქებას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ რაღაცა ვხალისოთ და ესე მგონი ჩვენს გარშემო ვინც არიან რაღაც ძალიან მოსწონდა. ეს შემოხმედებითი საღამო რო ქონდა ბაჩოს მარტის გაცილება, მაგრამ რაღაცა სიურპრიზი მაქვს. სიურპრიზი გავაკეთეთ ეს ერთი სიმღერა და იმდენად აი მოეწონათ, რომ რატომღაც ეგ გავბედეთ და ესე ვიმღერეთ. გაბედული, ნამდვილად გაბედული ნაბიჯია და ძალიან ესეთი მყარი და მე ვიტყოდი რეალურად და შემოქმედებით ხარისხზე აყვანილი ნამუშევარია. მე რაც მოვისმინე Facebook-ით, რა თქმა უნდა. მოდით მოვისმინოთ სიმღერა, არა? აუცილებლად მოვისმინოთ სიმღერა, რომელიც ცოცხალი შესრულება გვექნება, ჩემო ძვირფასებო და ყვავილების ქვეყანა, ხო? ბატონო, ყვავილების ქვეყანა, ბატონებო და ქალბატონებო, ბაჩო რამიშვილის და მისი ულამაზესი დედიკოს ესე იგი შესრულებით. აბა, ფთხოვთ. ხოთაშორის ეს სიმღერა ექსპრონტად გაკეთდა. ყვავილების ქვეყანაზე არც იყო საუბარი, რაღაცა მოტივი შეიქმნა. ერთობლივად იმუშავეთ და მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავხადო იმ ადამიანებს. ეს იმ ყვავილების ქვეყანაზეა საუბარი, იმ სიმღერაზე? აი, სიმღერა ჩაიდო მე ამ სიმღერის მის, ანუ ამ სიმღერის მისამღერი გახდა ყვავილების ვისკოყანა თუ რეალურად სხვა სიმღერა მიხვდებით კიდევაც და მე რაღაცნაირად მეტყი დედას რითმოვეფერო და ყვავილებით მოვეფერე რა. ყველაზე დიდი საჩქარი ეგ არის, მე თუ მკითხავ.